მოქმედი ხელისუფლების კითხვა ყოფილს, რატომ მოაწერა ხელი ნაციონალურმა მოძრაობამ 2008 წლიდან ომიდან მალევე ევროსაბჭოს რეზოლუციას, რომლითაც ომის დაწყება ქართულ სამხედროებს დაბრალდათ. ეს კითხვა ოცნებისთვის კიდევ ერთხელ აქტუალური მას შემდეგ გახდა, რაც ევროპელმა სოციალისტებმა პარლამენტისგან აგვისტოს ომის გამოძიება მოითხოვეს. ირაკლი კობახიძე საინტერესებს, რა მოხდება იმ შემთხვევაში, თუ ანალოგიურ რეზოლუციას, რომელშიც ეწერება, რომ ომი რუსეთის წინააღმდეგ უკრაინამ დაიწყო, ხელს ზელენსკი მოაწერს. ამის მიუხედავად ქართულ ოცნებას ფრიდონ ინჯიას ინიციატივის მხარდაჭერის გადაწყვეტილება ჯერ მიღებული არ აქვს. მართველი ძალა ამ საკითხზე პარტიულ შეკრებაზე იმსჯელებს. რუსეთთან ომის საგამოძიებო კომისიის შექმნას დიდი ალბათობით პარლამენტში ხალხის ძალის მხარდაჭერა ექნება. ევროპელი სოციალისტებს და ხალხის ძალაც ნაციონალურ მოძრაობას კოლაბორაციონისში ადანაშაულებენ, თუმცა ყოფილი მართველი პარტია დღესაც დარწმუნებულია, რომ მის მიერ ხელმოწერილი დოკუმენტი ქვეყნისთვის სასარგებლო იყო. Რა შანსია, რომ საქართველოს პარლამენტმა 14 წლის წინანდელი მოვლენების გამოძიება დაიწყოს? შოთა ფალავანდიშვილი საუბრობს. არ არის გამორიცხული, რომ ევროპელი სოციალისტების ინიციატივამ განხორციელება ხმოს, რადგან ხალხის ძალის 9 დეპუტატი მზად არის ამ ინიციატივას მხარი დაუჭიროს, რაც შეეხება მართველ პარტიას ქართულ ოცნებაში. ამ საკითხზე იმსჯელებენ, თუმცა ღიად ამბობენ, რომ კითხვები ლეგიტიმურია და განსაკუთრებით იმ ნაწილში, როდესაც 2008 წლის ომიდან მალევე იმდროინდელმა ხელისუფლებამ ხელი მოაწერა ევროსაბჭოს რეზოლუციას, რომლის მიხედვითაც ომის დაწყება ქართველ სამხედრო როებს დაბრალდათ. ევროსაბჭოს რეზოლუციაში რატო მოაწერეს ხელი ტექსტს, სადაც საუბარია იმაზე, რომ ქართულმა ჯარმა დაიწყო სამხედრო მოქმედება. შეკითხვა მართველი გუნდის ლიდერმა ყოფილი სახელისუფლებო ძალის მისამართით კიდევ ერთხელ მას შემდეგ დაცვა, რაც ევროპელმა სოციალისტებმა აგვისტოს ომის ახალი გამოძიება მოითხოვეს. ირაკლი კობახიძემ ღამის კურიერში განმარტა, რომ საგამოძიებო კომისიის შექმნის მხარდაჭერაზე საპარლამენტო უმრავლესობაში იმსჯელებენ, თუმცა ქართული ოცნების ლიდერმა აქვე დააკონკრეტა, რომ 2008 წლის რუსული აგრესიიდან მალევე მიღებული რეზოლუციის შინაარსი სერიოზულ ეჭვებს ბადებს. მართველი პარტიის თავმჯდომარის აზრით, ჯარისკაცებისთვის ომის დაწყების დაბრალება მოღალატეობრივი აქტია. ეს ხო ჩვეულებრივი ღალატია. ანუ აქ შეიძლება იყოს ორი თეორიული შანსი. ერთი თეორიული შანსია, რომ მართლა ასე მოხდა, და მეორე თეორიული შანსია, რომ მათ შეგნებულად ჩაიდინეს ღალატი. ანუ საკუთარ ჯარს დააბრალეს ის, რაც არ მომხდარა. ერთი მეორეზე მძიმე დანაშაულია. ანუ რა უფრო მძიმე დანაშაულია ამის გაკეთება თუ ტყუილზე ხელის მოწერა და ასეთი რამის შარისთვის აბრალება, მე არ ვცნობ. მართლა წარმოადგენენ და თქვენ წარმოიდგინეთ ერთი წამით, რომ ხვალ დადგეს ასეთი რეზოლუცია ევროსაბჭოში და ზელენსკი ან მისმა პარტიამ ხელი მოაწეროს რეზოლუციას, სადაც ეწერება, რომ უკრაინის ჯარმა დაიწყო მოახდინა სამხედრო კონფლიქტის ესკალაცია. რა სამართლებრივ და მორალურ შეფასებას მიიღებდა რუსეთთან ომში მყოფი უკრაინის პრეზიდენტი მსგავსი შინაარსის დოკუმენტზე ხელმოწერის შემთხვევაში? ამ კითხვაზე პასუხი ნაც მოძრაობაში არსულთ. ის, რომ 2008 წლის ომის შემდეგ ევროსაბჭოს მიერ დამტკიცებულ დოკუმენტში საქართველოს ინტერესების დამაზიანებელი პუნქტები მართლაც იყო, დღეს ყოფილ სახელისუფლებო პარტიაში არ უარყვეს. კრიტიკისა და კითხვების მთავარ ადრესად პოლიტიკურ ძალაში ამტკიცებენ, რომ პუნქტი, რომლის მიხედვითაც ვითარების ესკალაცია ქართველ სამხედროებს ბრალდებოდა, რეზოლუციით მიღებულ სხვა სიკეთეებს ვერ გადაწონიდა. არც თუ იმდენად არასწორი გადაწყვეტილება იყო. 1-2 პუნქტი იყო ისეთი, რომელიც საქართველოს დელეგაციამ, რომელსაც მხარი არ დაუჭირა შესწორებების შეტანის მომენტში, მაგრამ მთლიანობაში რეზოლუცია იყო ისეთი, რომელიც იყო საქართველოს სასარგებლოდ მიღებული. საზოგადოებაში არსებულ კითხვებზე პასუხების მისაღებად მართველ გუნდს საგამოძიებო კომისიის შექმნაში მხარდაჭერა დღეს ევროპელი სოციალისტების ლიდერმა კიდევ ერთხელ სთხოვა. ფრიდონ ინჯია მიიჩნევს, რომ 2008 წლის აგვისტოში მაშინდელმა ხელისუფლებამ არაერთი კოლაბორაციონისტული ნაბიჯი გადადგა, რასაც ოკუპირებული ტერიტორიების რაოდენობის ზრდა მოჰყვა. შეიძლებოდა თუ არა ეს რო არ მომხდარიყო, რომ ჩვენ ტერიტორიები არ დაგვეკარგა. თუ ოცნება ჩვენ მხარს არ დაგვიჭერს, მაშინ იმ კითხვებს გასცეს თვითონ პასუხი და მისცეს საზოგადოებას, ვინ იყვნენ ის ქვეყნის დამამგრებელი ხალხი, რომელიც დღესაც იგივე საკეთებს. საგამოძიებო კომისიის შექმნას მხარს დაუჭერს ხალხის ძალა. საპარლამენტო ჯგუფში ამბობენ, რომ ხელისუფლების მიერ საკუთარი ჯარის დადანაშაულებას მსოფლიოში ანალოგი არ მოეძებნება.
კანონმდებლების თქმით, ევროსაბჭოს რეზოლუციამ რეალურად რუსული საქმე გააკეთა. Მე პრეზიდენტი არ მახსენდება არც ერთი, რომ საკუთარმა ხელისუფლებამ დაადანაშაულოს საკუთარი ჯარი ომის დაწყებაში. Ეს ტვირთი დღემდე აწევს ქვეყანას, საქართველოს და ეს საკითხი დღემდე არის რუსეთისთვის არგუმენტი. ევროპელი სოციალისტების ინიციატივას მხარდაჭერა სავარაუდოდ სხვა ოპოზიციური ძალებიდან არ ექნება. კანონმდებლები კოლეგებს არსებულ გეოპოლიტიკურ ვითარებაში ქვეყნის უსაფრთხოებისთვის უფრო მნიშვნელოვან საკითხებზე კონცენტრირებას ურჩევენ. 2008 წელს რა მოხდა, ან თუნდაც მერე რეზოლუციებში რა ჩაიწერა, მეათეთ ხარისხოვანია ჩვენი დღევანდელი მდგომარეობიდან გამომდინარე, ჩვენი ევროინტეგრაცია თუ უსაფრთხოება ამით არ შეიცვლება. Ranari pascuțe unde găvzet am câteva da, bolos da bolos istoric cu asemenea asta a adgine. Rato moat era natural, mă zic, am rato și urtă rezoluția, am azi matune că ești magram, am azi romeha gamuzi, am avut o altă, s-a dat să clau politicis saga nekneba augustos omi, da ara rusetis agresiis dadzilevis, romelic ehlas mimdinareobs, es ikneboda stori. Კითხვებს ყოფილ ხელისუფლებასთან რელევანტურად მიიჩნევს საპარლამენტო უმრავლესობა. ოპონენტებისგან განსხვავებით, ქართულ ოცნებაში ევროპელი სოციალისტების იდეის მხარდაჭერას არ გამორიცხავენ. Ამბობენ, რომ ქმედება, რომელიც ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლებამ რეზოლუციაზე ხელმოწერით და ქართული ჯარის დადანაშაულებით ჩაიდინა, ადეკვატურ შეფასებას მოითხოვს. Ლეგიტიმური კითხვები არსებობს და საზოგადოებას ამაზე პასუხი აინტერესებს. Ეს მნიშვნელოვანია, რომ გავიაზროთ, როგორც ჩვენი წარსული, ასევე მომავალი და კიდევ ერთხელ შევაფასოთ, თუ რა პოლიტიკური ძალები ყავს და მართავდნენ ამ ქვეყანას. საპარლამენტო საგამოძიებო კომისიის შექმნას რეგლამენტით 50 დეპუტატის თანხმობა შეირდება. მოახერხებენ თუ არა ევროპელი სოციალისტების საჭირო ხმების მოგროვებას, სავარაუდოდ მომდევნო სასესიო კვირას გაირკვევა. Kolera da tipi mitisuri shemdeg Turkati da Siria akhali katastrofis molodinshi arian grevis zonashi infektsiuri davadebis epidemiis saptkhia. Mitisuri zonashi mtlianad ganadgurebulia infrastruktura, dabinzurebulia sasmeli tsqali, milebis dazianebis gamo adamianebi me11 dghia banaobasats ki ver axerxeben. Rogorc tsesi mitisurdan 48 saatis shemdeg